ერთკვირაში მონადირეებისთვის ყველაზე აზარტული პერიოდი დაიწყება 22 აგვისტოდან საქართველოში ნადირობის სეზონი იხსნება გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს ინიციატივით წელს ნადირობის მოყვარულებს რამდენიმე ცვლილება ელოდებათ. წელს მოიხსნება გარკვეული შეზღუდვები, მათ შორის ნანადირების რაოდენობაზე და იმ ტერიტორიებზე, სადაც ნადირობაა დასაშვები. ნადირობის სეზონისთვის მზადება მონადირეებმა უკვე დაიწყეს. ჯინას, გაბრიელას, ტარასასა და ჩაპას ამ სეზონზე აქტიური მუშაობა მოუწევთ. მეძებარმა ძაღლებმა რამდენიმე თვიანი დასვენების შემდეგ ჯერ მუხლები უნდა გაავარჯიშონ და შემდეგ პატრონის ყველა მითითება შეასრულონ. როგორც ადამიანს, ისე ძაღლს სჭირდება ნადირობისას კარგ ფორმაში ყოფნა. ამისათვის ეს არის ასე რომ ვთქვათ ციკლი ვარჯიშის, რომელსაც ალბათ ყველა ერთობლივად ვახორციელებთ. მეთევზეთა და მონადირეთა კლუბი რამდენიმე წელია სხვადასხვა ჯიშის ფრინველებზე ნადირობს. კლუბის ყველა წევრი დღეში 20 მწყერს კლავს. ახალ სეზონს კლუბი ახალი ფორმებით, იარაღებითა და შემართებით ხვდება. არნა იბრაკონიეროს მონადირემ უნდა დაელუდოს სეზონს, მეხორცეობას უნდა გადავეჩვიოთ ერთხელ და სამუდამოდ და რაც ლიცენზიაში გვიწერია, იმის მიხედვით უნდა მოხდეს ამოღება. ნადირობის სეზონი წელს ერთი კვირით ადრე დაიწყება. ნებართვების გაცემას გარემოს დაცვის სამინისტრო 22 აგვისტოდან იწყებს. უკვე ცნობილია რეკომენდაციები, დღიური ლიმიტები და ვადები. მონადირეების უკვე ინფორმირებისათვის სამინისტრომ სპეციალური ბუკლეტების გავრცელებაც დაიწყო. მიუხედავად იმისა, რომ ბევრ დათმობაზე წავედით, აქ მკვეთრად არის განსაზღვრული რა არ შეიძლება მონადირის მხრიდან, ასე რომ დათმობებთან ერთად, რა თქმა უნდა, განსაზღვრულია მკაცრი აკრძალვებიც. მიმდინარე სეზონზე მონადირეებს დღეში მხოლოდ 20 მწყერის მოკვლის უფლება ეძლევათ. შესაძლებელია 10 გარეული მტრედისა და 10 გვრიტის მონადირება. შედარებით დაბალი ლიმიტია დაშვებული წყალმცურავ ფრინველებზე. ნადირობისას ყველა მსურველმა თან უნდა იქონიოს 10-ლარიანი ნებართვის ქვითარი და იარაღის შენახვის დამადასტურებელი დოკუმენტი. გარემოს დაცვის კიდევ ერთი ახალი ცვლილების მიხედვით წელს ყველა მსურველი ფრინველის მონადირებას დაცული ტერიტორიიდან 500 მეტრის მოშორებითაც შეძლებს. ეს ადგილი თბილისის ზღვიდან 2 კილომეტრით არის დაშორებული. კანონშეტანილი ცვლილებების შემდეგ სეზონზე აქ ნადირობა უკვე შესაძლებელია. როგორც მონადირეები ამბობენ, ტერიტორიაზე ბევრი მწყერი და გარეული ფრინველი ბუდობს. რამოდენიმე დღეში კი მთლიანად მიმდებარე ტერიტორია მონადირეებითა და მეძებარი ძაღლებით აივსება. ნადირობის სეზონისათვის მზადება დაიწყეს თბილისში მოქმედმა მაღაზიებმაც. იარაღისა და ტყუა წამლის მარაგი ამ სეზონზე წელს მათ საკმარისად აქვთ. დღეს მოთხოვნა გაიზარდა, იმიტომ რომ გვიახლოვდება სეზონის გახსნა. ჩვენ რა თქმა უნდა ვცდილობთ, რომ ნამდვილი მონადირე იყოს დაკმაყოფილებული. გადამფრენ ფრინველებზე ნადირობის სეზონი 15 თებერვალს დასრულდება.